100,000 ქართველი მოწამის ხსენების დღეს 5 საათზე აღევლინება პარაკლისი მეტეხის ხიდზე. სწორედ დღევანდელი დღის მნიშვნელობის შესახებ უნდა ვისაუბროთ მოძღვართან ერთად. ვაკეში მდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი შალვა კეკელია შემოგვიერთდა. მამა შალვა, დილამშვიდობისა, გილოცავთ დღევანდელ დღეს. გილოცავთ და გილოცავთ, გილოცავთ დღეს მთელს ქვეყანას ულოცავ ამ დღეს და მარტო საქართველოს არა, მართლმადიდებელ სამყაროს ულოცავ ამ დღეს, იმიტომ რომ ეს ყველა მართლმადიდებლისას არის უმნიშვნელოვანესი დღე. ნამდვილად და განსაკუთრებულად ვზეიმობ და აღვნიშნავთ, რა თქმა უნდა, და გვინდა რომ არც ის დღევანდელი დღის მნიშვნელობის შესახებ ვისაუბროთ და გავიხსენოთ ის ისტორიული კონტექსტი, რამაც განაპირობა, ვთქვათ, აი ეს თავშეწირვა, თავგანწირვა ქართველების, რომლის ანალოგიც არ არსებობს მსოფლიოში, ხო? ვთქვათ, როდესაც 100,000 ადამიანი ესე წირავს ღვთისთვის, სარწმუნოებისთვის თავს. აი პირველ რიგში მნიშვნელობის შესახებ რომ გითხრათ, რა მნიშვნელობის არის დღევანდელი დღე და შემდგომ უკვე გავიხსენოთ ისტორია, ვთქვათ, რა მოხდა. პირველ რიგში ეს ნიშნავს, რომ თვითონ ერის სულს ნიშნავს, რომ როგორი სული აქვს, როგორი სული ქონდა ერს, რომ მზად იყო წარმოდგენა ადამიანები, რომ საკუთარი შვილები გაეწირათ. ხო, ეს შეთავაზება იყო, რომ უნებოდე, რომ ხაცვეხი დააბიჭე და შენ შულს თავს არ მოვაჭრი. ან ქვაზე არ დავანარცხებ და მშობლები იყვნენ მზად იყვნენ, რომ ეყურებინათ შვილების სიკვდილზე და ხაცფეხს არ შენ რო გთავაზობენ, რომ თავი ხაცფეხი დააბიჭე, კიდევ უფრო მარტივია, მიდიხარ, როცა ხა შენ შულს ეხება მშობლები ვარ და ვიცი რას ნიშნავს შვილი და შენ შულს ახლა თავს მოვაჭირი თუ ხაცფეხს და იცი რომ ქრისტიანი ხარ და იცი რომ ღმერთი გაპატიებს მერე რო შეინანო. ანუ რო უთხოვო მერე ღმერთს მაპატიე, ღმერთი გაპატიებს ამას. ესიც იცით, ან ქრისტიანი ხარ და მიუხედავად ამისა, არც კი დაუშვიათ ეს ქართველებს და არც კი ერთმა ადამიანს კი არ და გუშინ მკითხულობდი ქართლის ცხოვრებას, აი საოცარი, აი არ ვიცი, საშინაო დაღწევილი ეს ყველაფერი და აი ქვაზე ანარცხებდნენო პირდაპირ ამ ბავშვებსო რა და ზოგსო თვალი უვარდებოდაო ამ ქვაზე, ეს საშინაო დაღწევილი. სალხელში ეს ბავშვები ეჭირათო და მეორე ხვრითო შუაში ჩეხავდნენო ამ ბავშვებს, თოთო ბავშვებს ეს პირდაპირ და ამას მშობლები უყურებდნენ, წარმოიდგინე ამ ყველაფერს. და ერთადერთი რამ უნდა გაეკეთებინათ ამ მშობლებს, ხაძე უნდა დაებიჭებინათ ფეხი, შეურთო და გადასულიყვნენ ხიდის მეორე მხარეს და მათი შვილები გადარჩებოდნენ. ცოცხლები დარჩებოდნენ მათი შვილები. მაგრამ მათ იცოდნენ, რომ ქრისტიანებმა იცოდნენ, რომ მარადეულ ცხოვრება არის ზეცაში და ადამიანის ამ ქვეყნიური ცხოვრება არის დროებით. ერთადერთი რამე, რაც ჩვენ ცხოვრებაში მოხდება, ჩვენ ყველანი გარდავიცვლებით და ღვთისთანში წავარდგებით და მათ ეს ბოლომდე გააზრებული ქონდათ. ამიტომ არც ერთ მათგანს მსგავსი რამე არც კი გაუფიქრებიათ გონებაში, რომ ხაზზე შეურაცხყოფა მიეყენებინათ და გადასულიყვნენ მეორე მხარეს და ამით საკუთარი თავი და საკუთარი შვილების გადაერჩინათ. რა უნდა ისწავლოს დღეს აქედან ერმა? ერთადერთი რამე, რომ ჩვენ ღვთის ერთგულიერი ვართ, ჩვენი ერი ყოველთვის ერთგულობდა ღმერთს. მეორე უმთავრესი მომენტი რაც არის, რატო დაეშვა ქვეყანაზე ესეთი დიდი განსაწილი? რატო დაეშვა ეს განსაწილი? როცა საქართველოს ისტორიას გადავხედავთ, ვიცით რომ აი თამარ მეფის დროს, თამარ მეფის ამ უდიდესი წმინდით და უდიდესი რა მოღვაწეობით, მისი პირადი მაგალითით ამ ქრისტიანული საქციელისა, ცხოვრების წესისა, მისი აი ფეხშველა სიარულით ლოცვებისა, შედეგი რა დადგა? მოვიდა ოქროს ხანა, დადგა ოქროს ხანა, მაგრამ მერე მისმა შვილმა როგორც ისტორია აღწერს, აი ესე წერია ეს ქართულ ცხოვრებაში, რომ მისმა შვილმა ლაშა გიორგი მოკლე ახალგაზრდები შემოიკრიბაო ირგვლივო და დაიწყო ეს აი ესეთი სიმღერები, რაღაცა ღმერთზე სიმღერები, დაცივინთო სიმღერები, რა ლაღობა დაიწყო ეს სიტყვას მაგრამ გალაღდაო ლაშა გიორგი და გალაღდა მასთან ერთად მთელი ერი. ანუ გალაღდა მთელი ერი მასთან ერთად, ანუ ადამიანები მიეცნენ ძალიან ეს არაწმინდა ცხოვრებას და ძალიან ეს ბრუშობაში, ცოდვაში არაწმინდა ცხოვრები დაიწყეს ცხოვრება. და საერთოდ მერე ლაშა გიორგის გარდაცვალების შემდეგ მისი და რუსუდანი დადგა უკვე მეფე, ანუ მართველად, სახელმწიფოს მართველად და რუსუდანიც როგორც კი დაინახა რომ მონღოლები მოდიოდნენ მასზე და უკვე თავდასხმა უნდა ყოფილიყო საქართველოზე, პირდაპირ მისი წერილი მან მიმართა რომის პაპს მიმართა ეს რამე ეუბნება, რომ ოღონდ დაგვეხმარე ახლა ბრძოლის ველზე, შეგვეწი ამაში და მე და მთელი ჩემი ერი შეიცვლის ჯულს, ანუ გახვდებით კათოლიკები. აი პირდაპირ მსგავსი მიმართვა იყო, წარმოიდგინე ესეთი მიმართვა იყო და ანუ ერმა შეიცვალა დამოკიდებულება ღმერთთან. დამოკიდებულება, ამიტომაც დაეშვა ამ ხელა განსაწილი. ამას ამ ზანდი დაფიქრა უჭირდა, იმიტომ რომ ესე მარტო ესეთი რაღაცის პირდაპირ ეს არ მოხდარა. რაღაცამ გამოიწვია. და აი ჩვენ ცხოვრებაში ესეა დავაკვირდეთ ჩვენ ცხოვრებაში, ხო, როცა ჩვენ ღმერთს განვეშორებით და ჩვენ ქრისტეს ჩვენ ცხოვრებიდან განვაგდებთ, ჩვენ ცხოვრებაში ეშვება ძალიან დიდი განსაწილები. განსაწილი არის ორგვარი და ორი სახისაა განსაწილი. არის განსაწილი, როდესაც შენ შენი ცხოვრებით იმსახურებ ამას, შენი არაწმინდა ცხოვრებით და არასწორი ცხოვრებით უნდა ღმერთო გამოგაფხეზლოს და ამიტომ ეშვება განსასწრილი, რომ შენ ცოტა გონს მოეგო და შენ ცხოვრების წესი შეცვალო, ის არასწორი ცხოვრების წესი და არის მეორე სახის განსასწრილი, როდესაც შენ სულიერად იზრდები, უფრო დიდ სიმაღლეზე გინდა ახვიდე სულიერ საფეხურზე და ამ შემთხვევაში ეცდება განსასწრილი შენზე, რომ აბა როგორ გადაიტან ამ განსასწრილს და გამოიწვ და კიდევ უფრო დიდ სულიერ სიმაღლეზე ახვიდე. ეს შემთხვევა, ასეთ მოწამე შემთხვევა იყო ერის განსასწრილის პირველი სახე. ანუ ჩვენი დაცემულობის გამო, ჩვენი არასწორი საქციელის გამო და ეს ამას ჩვენ ძველად თქმაში ხშირად ხვდებით ხოლმე, ებრაელები განუდგებოდნენ ღმერთს და ღვთის რჯულს აღარ იცავდნენ და მიეცემოდნენ არაწმინდა ცხოვრებას, მასზე დიდი განსაწელი ეშვებოდა. აი ზუსტად ესეთივე რაღაცა მოხდა ჩვენ ცხოვრებაში. ამიტომ ეს დიდი მაგალითი უნდა იყოს ქართველები ჩვენი ერის, როგორც ეს არის უდიდესი დღე ქრისტიანობის, ეს არის საოცარი დღე, როცა ამდენმა ადამიანმა თავი გაწირა ქრისტესთვის და მათ საკუთარი ცხოვრება ქრისტეს მიუძღვნეს და თუ დღეს კიდევ ჩვენ ვარსებობდა, თუ ჩვენ დღეს კიდევ ქართულად მეტყველებთ, ისე მართლმადიდებლები ვართ, დღეს კიდევ ტაძრებია, ტაძრებში წილვაც მიმდინარეობს, არის აი ამ ადამიანების დამსახურება, ვინც აქ ეკლესია გამოსახვა, აი ამ წმინდანების დამსახურება. მათი ლოცვით დგას დღეს კიდევ ჩვენი ერი. მათმა ლოცვამ მოიყვანა დღევანდელ დღემდე ჩვენი ერი და იმ ჩვენმა წმინდანებმა და ჩვენმა მოწამეებმა განაპირობა ის, რომ დღეს ჩვენ ქართველები ვართ და დღეს ჩვენ ამ ქვეყანაში ვცხოვრობთ და ისე მართლმადიდებლები ვართ. დიახ, მამა შალვა, აი სწორედ ეს არის, რაზეც ახლა საუბრობთ, ალბათ იმის პასუხი თუ რატომ აღვნიშნავთ და ვლოცავთ დღევანდელ დღეს ერთმანეთს. სასტიკი დღე იყო ბუნებრივია ჩვენს ისტორიაში. და ჩნდება ადამიანებში საზოგადოებაში შეკითხვა, რომ აი ასეთ სასტიკ დღეს რატომ აღვნიშნავთ და რატომ ვულოცავთ? რა არის სინამდვილეში მისი პასუხი და საოცარი გამახსენდა ახლა უცებ ამას რო ამბობდით, აი ასეთ მოწამის სცენების დღე იყო, გადავიხადეთ პარაკლისი მეტეხის ღეზე, ჩვეულებრივ როგორც 5 საათზე როგორც უწმინდა სული ხდიდა ხოლმე ამ პარაკლისს და გადავიხადეთ ეს პარაკლისი, წამოვედით საპატრიარქოში და ტრაპეზია, ჩვენ საღამოს ტრაპეზია და უწმინდესი ზის ამ ტრაპეზთან და რაღაც საუბრობთ და უცებ უწმინდესი ამას ეს რამეს, რომ დღე ახლა წარმოსად ვიყავით, ახლა ჩვენ ვიყავით მეტეხის ხიძეო, სადაც წამოვიდე რამოდენიმე საუკუნის წინ 100,000 ადამიანს თავი მოკვეთეს. იქ წერია, რომ დინარეს ვერ მიქონდა გვამებიო, ანუ დინარე გადაიკეტაო, გვამებით იყო სავსე თელი ქალაქი, წარმოიდგინე, მტკვარი რამოდენიმე კილომეტრზე წითელი იყო მთლიანად, ისეთი საშენლება იყო, წარმოიდგინე, დედებმა და მამებმა საკუთარი შვილების სიკვდილი ნახეს. ესეთი ტრაგედია მოხდა და დღესო ჩვენო ყველანეო ამ დღესასწაულს დღესასწაულობთ და გვიხარიაო. ანუ ამ დროს რამხელა ტრაგედიას რო შეხედო რა, ხორციელი თუ არა, რამხელა ტრაგედია იყო რეალურად და ჩვენ დღეს ამას ვხარობ და დღესასწაულობთ. ახლა ვიღაცა რო შემოვხეძე ხორციელი თუ არა, თუ ახლა ჩვენ საშინელი ხალხი არ არსებობს და ჩვენ ცუდი ხალხი არ არის, რომ ეს დღეს ამდენი ადამიანის სიკვდილს დღესასწაულად გვიხარიაო. მაგრამ აბა შეხედეთ ამას ქრისტიანი თვალითო, რამხელა სიკეთეა ღვთისგანო, რამხელა წყალობა ღვთისაგანო, ჩვენ ხო ყველანი მარადილ ცხოვრებას ვემზადებითო და უკვე ეს ადამიანები ჩვენი შემწევი და მფარველები არიან ქვეყნად, ანუ ჩვენი დამხმარეები არიან. ანუ თუ ქრისტიანული აზროვნებით ამას ვერ არ შევხედავთ და ვერ შევხედავთ ქრისტიანული აზროვნებით, ბუნებრივია, მაშინ ეს ყველაფერი არის აი როგორც პავლე მოციქული ამბობს, სისულელე, აი ბრძენთათვის, ამ ქვეყნიური ბრძენთათვის ეს ყველაფერი სისულელე, მაგრამ ჩვენთვის ყველაფერი ღვთის ძალა არის. ჩვენთვის მორწმუნეებისთვის აი ეს დღე არის ღვთის ძალა, მათი ძალა და მათი შემწეობა. ამიტომ თუ ადამიანი ამას მართლა ამ თვალით არ უყურებს, ძალიან ძნელი ამაში რაღაცა სიკეთე და რომ დღეს თან დღესასწაული კონცერტი იმართება ხიდზე, ერთმანეთს ულოცავთ, აღა დღეს რო გავიღვიძე, ჩემ შვილებს მიულოცე დღევანდელი დღე, უთხარ გილოცავთ ამ დღეს, შეგეწიოთ მათი მადლი, დაიფაროს თქვენი ცხოვრება და ბედნიერი ვარ რომ დღეს მე ვარ ქართველი, ვარ მართლმადიდებელი და დღევანდელ დღეს ჩვენ აღვნიშნავთ ამ დღეს. ამ ეს ჩვენ დიდი სიხარულია. და ეს ამ ადამიანების, ამ წმინდანების დამსახურებაა, ხო და ეს არის ქრისტიანული თვალით დანახული ეს სამყარო, მაგრამ ხორცელი თვალით ეს ყველაფერი სისულელეა და წარმოიდგინე რას აღვნიშნავთ მაშინ. თუმცა ხორცელი თვალით შევხედავთ ამ ყველაფერს და მიწიერი თვალით. აი ისტორიის ღვთისმეტყველების კუთხით თუ შევხედავთ, რაზეც თქვენ საუბრობდით, ესე იგი მონარქი როგორ ცხოვრობს, თქვათ, ან პირველი პირი, თქვათ, ერის, ის განაპირობებს მისი ცოდვები შეიძლება გადავიდეს მთელ სერზეც, ასე გამოვიდეს. ნახეთ, აი როგორ ეს არის მიმბაძველობა, ნახე, ჩვენ აი ყველაზე რთული არის საერთოდ ადამიანისთვის, რომ აი რაღაცა ჩვენ ყველა ვიღაცას ბაძავთ, მაინც ახლა ჩვენ მაგათ ქრისტიანები ბაძავთ ქრისტეს, მიყვებით მის გზას, მის მოციქულებს, მერე მის მოწაფეებს, მის გზას მიყვებით და ჩვენთვის ახლა მისაბაძი არის პავლე მოციქული და მას ბაძავ იონო ქროპირი და წმინდანები ის ადამიანები, ვინც ქრისტეს გზა აირჩიეს. ბუნებრივია, როცა მონარქი, ანუ სახელმწიფოს მართველი, როგორ განაგებს, ანუ დიდი მნიშვნელობა აი დავით აღმაშენებელის სიდიადემ და დავითმა პირადმა მაგალითმა მოგცა იმის მაგალითად, რომ მერე თამარ ფესოს მივიღეთ ოქროს ხანა. ეს ყველაფერი დავით აღმაშელის დამსახურება იყო, მისი პირადი ღვაწლის დამსახურებაც იყო, ანუ მისმა პირადმა ღვაწლმა და მისმა მონდომებმა განაპირობა ის, რომ ერითლიანად შემოაბრუნა ღვთისაკენ, განთავისუფლდა თბილისი და როგორც ხორციელი ტყვეობისაგან განთავისუფლდა არაბებისაგან, ესევე სულიერი ტყვეობისაგანაც განთავისუფლდა დავით აღმაშენებელმა გიორგი ჭყონდელთან ერთად ერი. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას. ამიტომ დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, როგორი ადამიანები მართავენ ქვეყანას, როგორ კანონებს იღებენ სახელმწიფოები, როგორ წესჩვეულებაზე ცხოვრობს. ამ ადამიანებს, იმიტომ რომ სახელმწიფო ჩვენ ხო მარტო სულიერი ადამიანები არ, ჩვენ ხო ხორციც ვართ, ანუ ჩვენ შევდგებით ხორცისგან და შევდგებით სულისგან. ბუნებრივია ეს სახელმწიფო, სადაც ჩვენ ვიბადებით, ამ მიწიერ ცხოვრებაში პასუხისმგებლები ვართ ყველანი. ამიტომ დიდი მნიშვნელობა აქვს, ვინ მართავს ამ სახელმწიფოს, როგორი ადამიანები მართავენ სახელმწიფოს, მათ გააზრებული ქონდეთ, რომ შენ ესეთი ქვეყნის მართველი ხარ, წარმოიდგენ, ანუ მე ამ ქვეყნის მართველი ხარ, სადაც აი მიწას რო ხელი მოკიდო, ესე რო აიღო მიწა, ყველა მიწის გოჭს სისხლი გამოვა ჩვენი მოწამეებისა. და შენ წარმოიდგინე, შენ რო თუ სახელმწიფო მართველი ხარ, შენ ხარ დავით აღმაშენებლის შთამომავალი წარმოიდგინე, თუ ხედავმთავარი ხარ, ჯარების მთავარი ხარ, შენ ხარ წარმოიდგინე შალვა ახალციხელის მემკვიდრე ხარ, თუ სასრულო პირი ხარ, შენ ხარ წმინდა ამბროსხელაის მემკვიდრე, შენ ხარ წარმოიდგინე უდიდესი მამები გრიგოლ ხანძთელის მემკვიდრე ხარ, წმინდა გაბრიელ ქიქოძის მემკვიდრე ხარ, ანუ შენ ამათი გზის გამგრძელებელი ხარ. ახლა ადამიანს უცებ ეს არ გესმის, რომ ჩვენ ერის კაცები, მაგრამ ერის კაცები არიან ცოტნე დადიანის ხაზის გამგრძელებელი ხარ ესეთი მოწამეების და აი ყველაფერი ჩვენ ამას უნდა ხედავთ, ის ხელისუფალიც ამას უნდა ამიჩნევდეს თავის თავში, რომ უნდა ხედავდეს, რომ შენ ამ ხალხს წარმოადგენ. შენ აი იქ, როდესაც 100,000 მოწამე ეწამა, იქ მარტო ერის ადამიანები არ იყვნენ. იქ ეწამნენ მღვდელმთავრები, სასრულო პირები, ბერები, ერის მართველებიც, ჩვეულებრივ, ანუ ყველა საზოგადოების ფენა, ვინც კი იყო საქართველოში, ეს ადამიანები ყველა ეწამა მაშინ. იქ იყო მდიდარიც და იყო ღარიბიც. იყო თანამდებობის პირიც და იყო ეს სასრულო პირიც. ანუ ყველანი იყვნენ იქ 100,000 მოწამეში. ანუ ესენი ჩვენი წინაპრები არიან. ჩვენ ამათი გზა უნდა ვირჩიოთ, ჩვენ ქართველებმა უნდა ვიცოდეთ, რომ ქრისტეს გარეშე ჩვენი ხსნა არ არის. ღმერთის გარეშე საქართველოს ვერავინ და ვერაფერი ვერ უშავს, იმიტომ რომ თუ დღემდე ჩვენ მოვედით, ჩვენ დღემდე მოგვიყვანა ქრისტეს წმენამ და ღმერთთან სწორმა დამოუკიდებლობა მოგვიყვანა დღევანდელ დღემდე. როგორც კი ჩვენ ღვთისმცნებას გადავდიოდით, იმ წამსვე ჩვენ ერზე ეშვებოდა დიდი განსაცდელი. და იმიტომ შემოდიოდა ეს პრობლემები. ანუ ერმა ეს უნდა სულ მაგაზე ვფიქრობ, აი ახალგაზრდებს როცა ვესაუბრები, სულ მაგაზე ვესაუბრები ახალგაზრდებს, რომ არ შეიძლება რომელიმე ქვეყნის იმედად იყოთ. სულ მაგაზე ველაპარაკები. არ შეიძლება, იმიტომ რომ იმ ქვეყანაში შეიცვლა პოლიტიკური მთავრობა, ანუ სხვა შეხედულების ხალხი რომ მოვიდეს, ის სახელმწიფო სხვა მიმართულებას აგრძელებს იმ წუთშივე. და ერთადერთი იმედი შენ ვისაც უნდა გქონდეს და ვისაც უნდა ეყრდნობა, ეს არის დედა ღვთისმშობელი. ეს არის ქრისტე და წმინდანები. ჩვენ მათ იმედად უნდა ვიცოდეთ, რომ სხვანაირად ამ ქვეყნის გადარჩენა ვერ წარმოდგენდა. სულ აი დღესაც ვევედრებოდი ღმერთს აღდილით რო გავიღვიძე, ასეც მოწამეს ვეუბნებოდი, ვევედრებოდი, რომ ღმერთო აი ესენი ხო ყველანი შენი შთამომავლები ვართ, ახლა ამასაც მოწამე შთამომავლები ვართ ყველანი ჩვენ თულ ჩვენდაგანი ხო? და ვევედრებოდი, რომ აი შეეწი ამ ერთ ჩვენ ახალგაზრდობას, რომ გააზრებინე მათ, რომ შენს გარეშე ჩვენ არაფერი არ გვეშველება და ყველა ქართველის გულში რომ შემოვიდეს ეს ქრისტეს დაჯერება და ღვთის დაჯერება. სხვანაირად ქვეყანა ვერ გადარჩება. თუ ადამიანები ვიცხოვრებთ არაწმინდა ცხოვრებით, სიბილწით, მრუშობით, ამ ნარკოტიკებით, აზარტული თამაშებით, ამ საშინელებით ცხოვრობთ, ღმერთი ვერ შეგვეწევა და ვერ დაგვეხმარება, იმიტომ რომ ჩვენ საკუთარი გულის კარს უკეტავთ ღმერთს ჩვენი ცოდვებით. მას არ უხსნით გულის კარს, რომ ქრისტე ჩვენ შემოვიდეს. არ ვაძლევთ უფლებას, რომ ჩვენი სახელმწიფო ქრისტესგან და ღმერთსგან იმართებოდეს. ეს რო გავაკეთოთ, ჩვენ საღვთო მცნებების დაცვა უნდა ვისწავლოთ. თვითონმა ჩვენაგანმა, აი არავის სხვაზე არ არის დამოკიდებული. ჩვენ როგორ ვიცი, ზოგჯერ ვიღაცის აი სხვამ გვინდა რომ გააკეთო ჩვენი გასაკეთებელი, არა, პირადად შენ უნდა გააკეთო შენი გასაკეთებელი. აი დღეს რო გაიღვიძე დილით, ილოცე თუ არ ილოცე. აი დღეს რო დილით გაიღვიძე, აი რა გააკეთე, აი ევედრე თუ არა ღმერთს ესაუბრე თუ არ ესაუბრე დღევანდელ დღეს. რო გაგითან დღე. გუშინ რო დაგიღამ აუცილებლად, იმიტომ რომ თუ გინდა ამ ქვეყნის გადარჩენა, ეწყება შენით. და ეს 100,000 მოწამეს სენებაც ცოტა ამის ნიშანი, ანუ ჩვენ ეს უნდა გავიდეთ, აი რატო აღვნიშნავთ და გავედით, აი ხიდზე გავედით და მერე გადაყარეთ ყვავილები და რა. და რა მერე, აი და პატივი, რას ვიცით პატივი, რატომ მცემთ პატივს? იმიტომ რომ ჩვენც მათი ცხოვრების წესი, აი პატივისცემა არის, თუმცა შენ მის ცხოვრების წესის ჭირჩევა. აი მარტივი მაგალითი რომ მივიყვანოთ, ახლა შვილს უყვარს მშობელი. დიახ. აი შვილს უყვარს მშობელი. და ამ მშობელმა შვილს დაუტოვა ძალიან დიდი ქონება. დაუტოვა კარგი სახელი იმ რაიონში სადაც ცხოვრობდა. და თუ შვილს ეს მშობელი უყვარს, რა უნდა გააკეთო შვილმა? პირველ რიგში მის ეს დანატოვარი არ უნდა გაანადგუროს, არ უნდა მოსპოს. პირიქით, ეს უფრო მეტად უნდა გაამდიდროს ეს მისი ისა და ყველაზე მთავარი, ის სახელი, რაც მას მშობელმა დატოვა, ამ სახლს უნდა გაავრცელდეს თავის ცხოვრების წესით. თუ მას მშობელი ნამდვილად უყვარს, თუ მას ამ შვილს ნამდვილი პატივისცემა აქვს. ანუ შენც იმ ცხოვრების წესს უნდა გააგრძელო ცხოვრება და თუ შენი მშობელი არასწორად ცხოვრობდა და არ დაგიტოვა ეს ქონება, არაფერი არ დაგიტოვა, ხო, შენ თუ კარგი შვილი ხარ, მაშინ შენ შენი მშობლის ცხოვრება უნდა გამოასწორო და შენი ცხოვრება უნდა შეცვალო სასიკეთოდ. და უკან წამოსო პირიქ საშინელება არის. ანუ ჩვენი დამოკიდებული ეს მოწესრიგება იყო, ჩვენ როგორ ცხოვრობ დღეს, აი მე მამა შალვა კეკელია, ვარ ისეთ სასროპი როგორიც უნდა ვიყო? მე ვემსახურები ღმერთის, აი ელისაბედი ემსახურება ესე, აი ჩვენ ვემსახურებით ესე ამ ქვეყანას, აი ჩვენი დამოკიდებულება, როგორი, აი მერე გამოჩნდება, მერე იქნება მათი პატივისცემა, აი ჩვენი ცხოვრების წესს ნოცეთ მათ პატივი. მამა შალვა, ისე როგორი გაუტეხელი არის ქართველი ერის ბუნება და ხასიათი, რომ აი ისეთ თქვათ განლაღებულ ვითარებაშიც ახლა თქვენ ისტორია გაიხსენეთ, ხო, მე-13 საუკუნის დროინდელი, როდესაც ლაშა გიორგი მეფობდა, აღმოჩნდა 100,000 ქართველი, რომელმაც ასეთი მაგალითი მოგვცა თავგანწირვის და ძალიან მაგარი კითხვა დასი ახლა კილზა აი დღეს დილით ზუსტად მაგაზე ფიქრობდი, აი მანქანაში ხო რო ვიჭიქი რომ მოვდივით, აი მაგაზე ფიქრობდი, ანუ ეს განლაღებული ერი, რომელიც მართლა ცოდვას იყო მიცემული, როცა საქმე საქმეზე დადგა, მათ შეძლო საკუთარი შვილებიც კი ღმერთს მიუძღვნეს. მიუხედავად იმისა, იმიტომ ეს არის გენეტიკური კოდი ქართველი ერისა. აი გენეტიკური კოდია, ეს ზუსტად აი იმდენად აი ქართველებს ქრისტე იმდენად გვიყვარს, მიუხედავად თუნდაც ჩვენი არასწორი ცხოვრებისა. აი ცუდი ამას რომ აი როცა დადგება და საქმე საქმეზე რომ ედგება ქართველი კაცი სხვანაირი ხდება. ჩვენ გვახსოვს აი 9 აპრილს როგორ გაერთიანდა ერი კოვიდის დროს როგორ გაერთიანდა ერი, თუნდაც აი ის რო იყო თბილისში მაშინ წყალი წყალდიდობა და ტრაგედია თბილისის ტრაგედია როდესაც თბილისის ხო აი მაშინაც როგორ შეიკრა ერი წარმოიდგინე ივნისში, აი როგორ შეიკრა და ყველა ერთად ვიყავით, ყველა ერთად ვასუფთავებდით მაშინ ვაკის პარკს, ყველა მზიურის პარკს, ყველა ერთად ვასუფთავებდით, ანუ ერს რაღაცა ეს თვისება ეს არის აი ერი ხო საუკუნეების განმავლობაში ყალიბდება და ეს ერი ჩამოყალიბებულია ქრისტეში. მაინც მიუხედავად აი ჩვენი არის აი აბა ვინმე მცადოს და გამოცადოს ქართველი როგორც კი რამე აი სარწმუნოებას მიადგება რაღაცა შეიძლება რა ყველსა მე ერთიანად გება ეს ერი და ჩვენ ეს ვანახეთ 17 მაისს მაშინ როდესაც აი მთელი ერი გამოვიდა და ეს თქვა რომ ჩვენ ქრისტიანები ვართ, ჩვენ ამ გზაზე ვდგავართ და ეს უნდა გაიგოს თელმა მსოფლიომ. ჩვენ როგორი ჩვენ ვერამ ვერ გაგვიცნო, ჩვენ ერთს ვერ ჩაწვდა ეს ხალხი რომ ამ ხალხს ესე ვერ გატეხავ, ამ ერთს ვერ გატეხავ ესე. თუნდაც იმ საცხოვრებელსაც ვერ გატეხავ. რაღაცა პერიოდში შეიძლება ეს ერი აიყოლიო ცუჩი. გაყვეს ეს ერი ამ რაღაც ამ ცუდ გზაზე გამოყვეს, მაგრამ მერე უცებ როცა საქმე დადგება, ამ ერთს ესე ასეთ აი ზუსტად ეგ არის ისტორია გვიჩვენებს ამას რომ რო დადგება საქმე ჩვენ ეს შეგვიძლია. აი ბახტრიონის ბრძოლა არის ერთ-ერთი მაგის მაგალითი. მიშვებული ერი, რომელსაც უკვე ბატონობენ, უკვე არაფრის თავი აღარ აქვთ, არაფერი და როგორც კი ალავერდში მღვდელი გაუპატიურეს თურქებმა, მთელი ერი დადგა ბახტრიონს და უცებ წარმამხელა ომი მოვიგეთ. აი წარმოიდგინე, აი უცებ ისეთი რაღაც სიმამაცე გამოიჩინა ერმა, რომ გადაუარეს ამ გაყარეს, აი 10 ჯერ მეტი რაოდენობით ადამიანს ბრძოლა მოუგეს, იმიტომ რომ მათ ღირსება შეეხნენ. აი როცა აი ქართულ კაცს, აი ქართველი კაცის ღირსებას ეხები და მის აი ეროვნულ მეს ეხები, აი მენტალიტეტს ეხები, მანდ უკვე ქართველი კაცის გატეხვა ძალიან ძნელია. ძალიან რთულია და ქართველი კაცი არა მიჩვეული მონობას, ესე ვიღაცის ზევიდან ბრძანებას არა ერი მიჩვეული, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი ხნის ერია. ძალიან დიდი ბრძოლით აი ადამიანი პირად ცხოვრებაში გამოერხა, ადამიანი რომელსაც საკუთარ თავთან უბრძოლია, ნებების წინააღმდეგ გაუწევია ბრძოლა, აი არ დაუთმე რაღაცეები, ხო? ესეთი ადამიანის გატეხვა ძალიან ძნელია. ადამიანი რომელიც მიშვებულია მთელი ცხოვრება ამ სიბილწის ცხოვრებას, მისი მართვა ძალიან მარტივია. ეს ერიც ადამიანებით არის, ამ ერსაც კი ესეთ ადამიანს ერწმუნდა დაცემები შეიძლება ქონდეს რაღაცა ცხოვრების რაღაცა მონაკვეთში, შეიძლება ის რაღაცა ესე ვერ ილოცა, რაღაც შეიძლება ცოდაში ჩავარდა, მაგრამ რადგან ეს ადამიანი გამოწვდობილი ამ საკუთარ თავთან ბრძოლაში და ღმერთის სიყვარულშია გამოწვდობილი, თუნდაც მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა ცხოვრების ეტაპზე ის არასწორად იქცეოდა, საქმე საქმეზე რომ მიდგება, იმას ვერ გატეხავდა. ერთხელ პატრიკს ისტორიას გავი, პატრიკმა ესეთი ისტორია მოგვიყვა ერთხელ რა, სტუდენტები ვიყავით მაშინ და სიონში იქადაგა ერთხელ ავღანეთში რომ იყო მაშინ ერთ-ერთი თბილისელი ბიჭი დაიჭირესო რა და ეს ბიჭი იყო ნარკომანი, ძალიან ესეთი არასწორი ცხოვრებით ცხოვრობდა და როცა დააკავეს ეს ავღანელებმა ეს თხოვეს რომ აბა უთხრეს რომ აი რამდენი ჯარისკაცი ყავთ რა, რაც კი ახსოვ ყველაფერი მოყვა ამ ბიჭმა და ესე რო დაჭერილიყო და ბოლოს რომ დადგა ეს თან და ნარკოტიკებს აძლევდნენ, იკეთებდა ეს ნარკოტიკები, ძალიან ბედნიერი იყო და უცებ უთხრეს ამბის, რომ რჯული უნდა შეიცვალო 1-2 თვის შემდეგ. და ეს გაგი რა უნდა შევიცვალო? უნდა გახდე მუსლიმი. არა ვარ გახდებიო. და ეს ადამიანი, რომელიც წარმოიდგინა, აი ვერავინ წარმოიდგენდა მის ამ თავგანწირვას, არ ვფიქრობ, მე ჯერ წამალი არ მისცა რაღაცა პერიოდის განმავლობაში ეს ნარკოტიკი მის წინაშე იკეთებდა ნარკოტიკს, მაგრამ მაინც არ ტყდებოდა. და ბოლოს აი როგორ შალვა ახალციხელის ნაწილებში გადაჭეს აი ყველა ნაკეთში. ესე ნაწილ-ნაწილ დაჭრა დაუწყეს და ამ ადამიანმა არაფერთ ქრისტიანობა არ დათო. და ეს ხდება კომუნისტების დროს, მაინც შეიძლება ამ ადამიანს შეიძლება ზიარებაც არ ქონდა მიღებული. შეიძლება ლოცვაც არ იცოდა. შეიძლება მარხვაც არ იცოდა. მაგრამ შინაგანად მასში ეს მართლმადიდებლური სარწმუნოება იმდენად გამჯდარი იყო, მან ეს მართლმადიდებლობა არ დათო. კომუნისტების დროს. რა საოცარი ისტორია. ეს უმეტეს პატრიქმა მოყვა, აი ეს არის ერის გენეტიკა. და ამ ერთთან ესე მარტივი არ არის და ამის დღევანდელი დღე ამის მაგალითია, რომ ამ მერს არაფერს არ უნდა ეშინდეს. როგორც წმინდა ნიკოლოზ სერბი ამბობს, რა ქრისტიანებს ეუბნება, რომ ნუ გეშინია, თქვენ უკვე გამარჯვებულ ომში ხართ. ჩვენი ერი უკვე გამარჯვებულ ომშია. ჩვენ რო 6000 გარეჯელი ბერი ყავს უკვე, რომ თავი დადო 100,000 მოწამე, ამდენი წმინდანი, ამდენი მოწამე, ამდენი მოღვაწე მამა რო ყავს ამ ქვეყანას, ქართულს არაფერს აღარ უნდა ეშინდეს. ჩვენ გამარჯვებულ ომში. ერთადერთი რამე გვჭირდება ქართველებს, რომ შენც ამ გზას უნდა გაყვე. შენ ამ გზას არ უნდა გადაუხვე და საკუთარ თავს უნდა გამოუცხადო ბრძოლა და ღვთის გზაზე უნდა იარო. ერთადერთი გვჭირდება, აი დანარჩენი ჩვენს ყველაფერი გაკეთებულია, ყველაფერი მოცემული გვაქვს, ყველაფერი მოგვცა ღმერთმა. მამაშალო, არიან ჩვენს ერშიც სკეპტიკოსები, რომლებიც ეჭვქვეშ აყენებენ, თქვათ, 100,000 ქართველის მოწამის თავგანწირვასაც, თქვათ, ღვთისმშობლის წილხვდომილობასაც და ასე შემდეგ. ნუ ამაზე ბევრს არ ვისაუბრებთ. ჩვენ ვიცით, რომ ეს ყველაფერი ქართლის ცხოვრებაში წერია და წყაროებით დასტურდება და ჩვენ არა მხოლოდ, რა თქმა უნდა, წყაროებში დასტურდება და ეს ანუ რაღაც ისეთი მიმართება, რომ თითქოს ვინმე ზღაპარს ყვება, ეს კომიკურია, რა თქმა უნდა. ძალიან კარგი რაღაცა გამახსნა მაგათ ის ადამიანები, სხვათა შორის, ვინც აქ მაგ ადგილზე 100,000 კაცი ვერ დაეტეოდა, ჯერ ტყუილი არის, ისო რომ 100,000 კაცი დაეტეოდა, ამას ამბობდნენ, ტელევიზიაში გამოდიოდა, ამბობდნენ ხოლმე ამას. ზუსტად ის ადამიანები, აი საოცარია ღმერთის მხილება ამ ადამიანებისა რა და რამოდენიმე წლის წინ მახსოვს რაღაცა მიტინგი ჩატარდა და იმ ადგილზე ზუსტად ეგ ადამიანები შეიკრიბნენ. აი ეს ადამიანები, ვინც ამას 100,000 მოწამის იმას უარყოფენ და აქო 300,000 კაცი ვიყავითო, წარმოვიდგინეთ, იმ დროს იყო მდინარე, წარმოვიდგინეთ მთელი მინდორი, იქ შენობები არ იყო, საერთოდ აი ყველასა გახსოვს 60-იანი წლების ვიდეო რო ნახოთ, ანუ ფოტოები რო ნახოთ, იქ დიდი მინდორი იყო, უზარმაზარი ტერიტორია იყო, იქ დასახლებული ადგილიც არ იყო, წარმოვიდგინეთ მე-13 საუკუნეში ახლა მთელი ამ ხელა მინდორი, ამ ხო ტერიტორია და დღეს ახლა ეს ჯერ შევიწრებული მტკვარი, ანუ ეს გზა, პატარა ბილიკი, ამდენი შენობა, ამდენი და იმ ადგილზე იმ პატარა მონაკვეთზე ამბობდნენ, რომ 300,000 კაცი ვიდექითო, ამას ამტკიცებდნენ. ამას გვიმტკიცებენ, რომ დღესო ვიდექითო 300,000 კაცი. ის ადამიანები, ვინც ამას ამბობდნენ, ის ტელევიზიები ზუსტად რომ 100,000 მეტყუილი არისო. ისინი ამბობდნენ, ამ ადგილზე ვიდექით 300,000 კაციო. და 100,000 კაცი ვერ დაეტევოდა, გაშლი მინდორზევა წარმოიდგინე. თავისივე თავი ზოგჯერ იმ დღეს ვფიქრობ, აი როგორია ღმერთის აი საოცარი მხილება. ამას ოღონდ წლები გვიმტკიცებდნენ ეს ადამიანები, რომ ამ ადგილზეო 100,000 კაცი ფიზიკურად ვერ დაეტევოდაო და ეს ტელევიზიები ამას ამბობდნენ. თვითონ ამბობდნენ ამას, დაგვრცინოდნენ ამ 100,000, რომ ამას ვამოჩვენე, რომ ამ ადგილზე 100,000 კაცი დაეტია. და თვითონ მე ვთქვი, რომ ამ ადგილზე 300,000 კაცი, ანუ სამჯერ მეტი ადგილი, სამჯერ ნაკლებ და ხუთჯერ ნაკლებ ადგილზე დგას ამას და აი ძალიან მარტივი პასუხია ამისაც, თუნდაც ამით, ახლა აი ეს არის როცა ადამიანს არ აი სახარებას წერია, თვალი გაგვდა ვერ ხედავთ, ყური გაგვდა არ გესმისო. ადამიანს ამის დანახვა რო არ გინდა, უკვე შენთვის პრობლემაა, ეს ძალიან პრობლემაა, რომ ამის ნახვა არ გინდა. დაახლოებით ერთი წუთი გვაქვს სასაუბროდ დარჩენილი და ძალიან მოკლედ კიდევ ერთხელ დღევანდელი დღის მნიშვნელობის შესახებ რომ ვუთხრათ მაყურებელს და რატომ არის აუცილებელი, რომ მეტი ახალგაზრდა ჩაერთოს დღევანდელ დღის აღნიშვნაში. პირველ რიგში ყველაფერი დგას მადლიერებას. ადამიანს ვინც ამის მადლიერება არ აკავს და შენ წინააღმდეგ პატივისცემა არ იცი, ეს ძალიან მძიმე და ძალიან ცუდია. წესით ახლა დღეს მთელი ერი იქ უნდა იდგეს. ყველა სასროლო პირი, ყველა ეპისკოპოსი, ყველა მართლმადიდებელი დღეს უნდა გამოხატოდეს პატივისცემას. მთელი ერი აი სამწუხაროდ რაღაცა ჩვენ ეს ვერ შევწელით. აი მე ვიცი ამ წლების განმავლობაში ჩვენ ეს ვერ მოვახერხეთო, მთელი ერი ჩვენი შვილები, ჩვენი ოჯახის წევრებთან ერთად წელიწადში ერთი დღეა, ხო ეს 13 ნოემბერი. ერთადერთ წელიწადში ერთი დღეა და იქ ვერ ვახერხებთ რომ ზუსტად იმ 5 საათზე რომ მთელი ერი იქ ვიდგეთ. ეს არის რომ შენ ჯერ კიდევ გააზრებული არ გაქვს ამ დღის მნიშვნელობა. და მე უსურვებ ჩემ ქვეყანას, რომ ყველას გაიაზრებენ, იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, ან შეიძლება იმ მომენტში თუ არ იქნები 5 საათს დღის ნებისმიერ მონაკვეთში შეგიძლია გაიარო, უბრალოდ პატივისცე ამ ადგილს და შენს ყოველი გამოხატო იქ. შენ წინაპრების მიმართ. ძალიან დიდი მადლობა მამაშალო, კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღეს, ვულოცავთ ყველას. ვაკეში მდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი შალვა კეკელია იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.